მოვიდა 2023 წელი, ხო? აი, გაზაფხული ზაფხულის კოლექცია. აი, რაზე უნდა გაამახვილონ ჩვენმა ქალბატონებმა ყურადღება? მე ყოველთვის მომხრე ვარ ის ჩაიცვას ქალბატონებმა და ბატონებმა, რაც მათ ხდებათ. თუმცა ახლა არის მოდაში 2000-იანები. აი, ავთოც დამეთანხმება. ჩემთვის მაგალითად ყველაზე უგემოვნო ხანაა, მაგრამ სამწუხარო თუ ზაბედიეროთ, არ წვეტმე ამას და ისევ უფორმო ტანსაცმელი. არა, პირიქი ძალიან მომჟდარი ტანსაცმელი, ძალიან სიჭრელე, ვარდისფერი მწვანესთან, ძალიან ბევრი სიბჭყვიალე და ცოტა შეუხამებელი ტანსაცმელი ერთმანეთთან. ეკლექტიკა. ეკლექტიკა არის ახლა მოდაში 2000-იანები დაბრუნდა. იმედია მალე წავამოდიდა. ჩემ კოლექციაში არის სუბჭყვიალა და რაღაც ისეთი ფერები, თუმცა მე მაინც სულ მაცვია კლასიკურად. კლასიკურად, მაგრამ დეტალები არის აუცილებელი იყოს რაღაცა გამორჩეული, ბღვიალა, ბჭყვიალა. განმასხვავებელი. განმასხვავებელი, ну, რა თქმა უნდა, გერქვას დიზაინერი. ქართველ ქალებს აი ადრე იყო მოდაში რომ სულ შავი ტანსაცმელი ეცვათ. მერე რომ გამოჩნდა ეს მოდა დიზაინერი ტიტო როსტი, მერე უკვე შეიცვალა. ტიტო როსტი. ტიტო როსტო ფაში. არ თქვა. ტიტო როსტი შეხვდა გამახვილო. ოშე მაი. ავტომატს რო არ გააპროტესტო და იო. კი ბატონო იყო. ბატონი იყო ჯერ ტიტო და მე ვიყო მე. კარგი, ქართველ მანდილოსნებს რას ურჩევ? რა ჩაიცვა? იცი რა, დღეს ადამიანები იძენენ ემოციას. დადგა ის დრო თანს მსოფლიოში, როცა დღეს ადამიანი ემოციას ყიდულობს და ბოლომდე უჯერებს საკუთარ თავს. კიდე კარგი, რომ დღეს მოდაშია ინდივიდუალიზმი. თუ ადრე წლების წინ დიზაინერები ვკარნახობდით მოდას, ძალიან დიდი წილი უკვე მომხმარებლისგან მოდის ის აქცენტები, რაც ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ დიზაინერებმა. რაც შეეხება ქართულ მანდილოსანს, მას ყოველთვის გამოარჩევ ნებისმიერ ქვეყანაში, რომ ის ქართველია. არის. აი ხარისმით, აი რაღაცა ბევრი სოფილორენი ყავს იცი საქართველოში. თვითონ ხალი თავის თავში 10 სოფილორენია. კი, კი, აი ყველა ემოციათან ეს აი სახე, მიმიკა, სტილი, ნუ არ ვიცი. ეთანხმები? კი, აბსოლუტურად ეთანხმები და ავთო თქვი, აი ქართველი ქალი მშავსაც როგორ საინტერესოდ ირგებს. ძალიან. ძალიან. აი იმდენად სწორადაც ვია ქართულ ქალს, სულ არ არის საჭირო იცვას რაღაც ძალიან ძვირფასი. იმ სიმარტივეშიც იმდენად დახვეწილია, რომ ჩემთვის პირველ რიგში ინსპირაცია ქართველი ქალია და ყოველთვის ამბობ ხოლმე ამას, ვამაყობ ამით. კი ბატონო, და ნამდვილად არავინ უფრო ლამაზი ვიდრე ქართველი ქალია. არ ვიცი, მე ესე მგონია, რომ ისუათათ თუ შეხვდები სადმე უფრო ლამაზ ჯიშს, ვიდრე ქართული ჯიშია.